Ერიო ბლოგი პირველი ქართული პაროდონტოლოგიური ბლოგია, სადაც ძალიან მარტივ და გასაგებ ენაზე იწერება ის აქტუალური თემები, რომელიც ნებისმიერ ჩვენგან შეიძლება გვაწუხებდეს. რაც მთავარია, ეს არის სანდო და კვლევებზე დამყარებული ინფორმაცია. ერიო ბლოგის შექმნის მიზანია მოსახლეობის რაც შეიძლება მეტ მონაწილმა გაიგოს პაროდონტოლოგიის როგორც მედიცინის დარგის მნიშვნელობისა და აქტუალობის შესახებ. მოიწონეთ ჩვენი Facebook გვერდი და ეწვიეთ საიტს, სადაც მუდმივად მიიღებთ სიახლეებს თანამედროვე სტომატოლოგიის შესახებ.